ტურისტები დაწურთულ ადგილებში კვების ობიექტების სახელმწიფო კონტროლი აქტიურდება. სურსათის ეროვნულ სააგენტოსა და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომელიც ტურისტებისა და ადგილობრივი მომხმარებლის ინტერესების დაცვას ითვალისწინებს. სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის ინფორმაციით კონტროლი განხორციელდება როგორც სასტუმროებში, ისე რესტორნებსა და სწრაფი კვების ობიექტებში. ტურისტები აუცილებლად შეამოწმებენ, გადაამოწმებენ მიწემენ მითითებებს, რეკომენდაციებს, თუ როგორი უნდა იყოს საზოგადოებრივი კვების ობიექტი, რომელიც უნდა აკმაყოფილებდეს და საერთაშორისო ნორმებს და სტანდარტებს. კანონი ითვალისწინებს როგორც ფულად სანქციებს, ასევე განსაკუთრებულ შემთხვევაში შეიძლება ეს ობიექტი დაიხოს. თავის მხრივ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია სურსათის ეროვნულ სააგენტოს სტატისტიკურ ინფორმაციას მიაწვდის, თანამშრომლობა მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. პირველ ეტაპზე განცხადულია ეს ადგილები, სადაც ყველაზე მეტი სტუმარი არის ზაფხულის თვეების განმავლობაში, მათ შორის რა თქმა უნდა აჭარის რეგიონი მთლიანად, ასევე თბილისი, ასევე თბილისიდან აჭარაზე მიმავალი გზა, ის ტყვეების ობიექტები, რომელიც ამ გზის პირას არიან განთავსებული. როგორც მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარე მადონა კოიძე და სასტუმროებისა და რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელი შალვა ალავერდაშვილი აცხადებენ, კვების ობიექტები და იქ არსებული სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა. თბილისიდან ბათუმამდე, თბილისიდან საჩხერემდე, თბილისიდან ბაკურიანამდე, ანუ რამდენიმე მიმართულება კახეთამდე, იქ მდებარე და ფუნქციონირებადი ობიექტები ძალიან საბალალო მდგომარეობაში იყო და თუ კი სურსათის ეროვნული სააგენტო და ეკონომიკის სამინისტრო თავიანთ პირდაპირ ვალდებულებას შეასრულებენ და მოაწესრიგებენ ამ ობიექტებს, ამითი როგორც საქართველოს მომხმარებელი იქნება კმაყოფილი, რა თქმა უნდა ტურისტსაც კიდევ გაუჩნდება სურვილი კიდევ ჩამოვიდეს საქართველოში. კერძო სექტორისთვის უფრო მეტი სტიმულია, რომ უფრო მეტად ვიყოთ მობილიზებულები, რომ ყოველწუთში შეიძლება ვიღაცას ყველაც მოვიდეს და შეგვამოწმოს. შესაბამისად მეპატრონების და ოპერატორებისთვის უფრო მეტი სტიმულია, რომ მეტი ინვესტიცია მოხდეს სწორი დაგეგმარების დროს, იგივე სამზარეულოების და საერთოდ წელიწადების დაგეგმარებისას, სწორედ იქნება შერჩეული ის მასალა, რომელთაც ეს ობიექტები ეწყობა და ამავდროულად მუშაობის პერიოდში უკვე პერსონალის მობილიზება იყოს უფრო მეტად, რომ მთლიანად იყოს სისუფთავე და ჰიგიენური ნორმები იყოს დაცული. გასულ თვეს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სხვადასხვა პროფილის ბიზნეს ოპერატორების მორიგი სახელმწიფო კონტროლი განახორციელა. მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 226 ინსპექტირება. ინსპექტირების შედეგად სურსათის ეროვნულმა სააგენტომ 63 ბიზნეს ოპერატორი დააჯარიმა. საწარმოო პროცესი კი 23 ბიზნეს ოპერატორს შეუჩერა.